ჩრდილოეთ ვირჯინიის კოლეჯი რამდენიმე კამპუსს და 75000 სტუდენტს აერთიანებს. აქ სტუდენტებს ორწლიან ასოცირებულ ხარეხს თავაზობენ. კოლეჯის სტუდენტები იმედოვნებენ, რომ კომპიუტერულ მეცნიერებებს დაეუფლებიან და მაღალანაზღაურებად სამსახურსაც იშოვიან. საბედნიერო დამსფეროში უამრავი კარგი შანსია. მარკ მაკარტი კოლეჯში სწავლამდე თითქმის 10 წელი სასტუმროებსა და რესტორნებში მუშაობდა. მისი თქმით, ამ სფეროში კარიერის შექმნის ნაკლები შანსები არსებობს. ექსპერტები ამბობენ, რომ ბოლო წლებში ამერიკის სამრეწველო ადმინისტრაციულ და საშუალო სფეროს მენეჯმენტში სამუშაო ადგილები შემცირდა. კორნელის უნივერსიტეტში შრომის ეკონომისტი შერონ პოქსტერი ამბობს, რომ ერთ დროს ამ სფეროში საშუალო დონის ხელფასიანი სამუშაოს შოვნად შეიძლებოდა, თუმცა ახლა შრომის ბაზარი შეცვლილია. სამუშაო ადგილები ან დაბალ შემოსავლიანი სამუშაოს მიმართულებისთვის ზრდება და მაღალ შემოსავლიანი და მაღალი კვალიფიკაციის მოთხოვნის მიხედვით. სწორედ ამის შედეგია საშუალო ფენის კრიზისი. ქარხნებსა და ოფისებში სამუშაო ადგილები შემცირებულია. ლექტორები სტუდენტებს ეუბნებიან, რომ ახლა მნიშვნელოვანია მათემატიკის მეცნიერების და კომპიუტერული მეცნიერების დაუფლება, რადგან ტექნოლოგიური ცვლილებები დაჩქარებულია და მაღალ კვალიფიციურ თანამშრომლებზე მოთხოვნილება იზრდება. სკოლების ხელმძღვანელები სტუდენტებისთვის ახლად წარმოქმნილი საგნების სწავლების მეთოდიკასაც არჩევენ. ჩრდილოეთ ვირჯინიის კოლეჯის პრეზიდენტი რობერტ ტემპლენი ამბობს, რომ ამ მიზნის შესრულება სკოლებისთვის სირთულეს წარმოადგენს. ბოლო 5 წელიწადში განვითარდა ისეთი სფეროები, როგორიცაა ჯანდაცვის საინფორმაციო ტექნოლოგია, კიბერუსაფრთხოება, გეოსივრცული ანალიზის სისტემები. ეს არის სფეროები, რომელიც 10 წლის წინ არ არსებობდა. ამდენად ამ სფეროებში სტუდენტების მომზადება ძალიან რთულია. თუმცა მისი თქმით, ამ საგნების დაუფლება მაღალანაზღაურებადი სამუშაოს მიზნით ნამდვილად ღირს. მაგალითისთვის, კომპიუტერულ მეცნიერებაში კოლეჯ დამთავრებულის ხელფასი $60,000-დან იწყება. ამერიკაში კოლეჯ დამთავრებულებს შორის უმუშევრობა დაბალია, თუმცა ბოლო გამოკითხვების მიხედვით 10-დან 4 კურსდამთავრებული თავისი სპეციალობის მიხედვით სამსახურს ვერ შეულობს და სხვა დაბალანაზღაურებად სფეროში ახერხებს დასაქმებას. ლევან ღირსიაშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.